Dia Kovel, Otrshabat Radio Arda, Idardot, Almogidgen, Hutsadze, Gadatsemas, Gzajvare Dini, Ezoterkosan Zoro, Disharia, Takomelikish Fultanitsa, Dres, Aseve, Kwavs, Segi, Sapatio Stomar, Italian Miharia, Romesada, Mianchu, Questumra, Numerologi, Vengolom Tadze, Azum USAL, maybe Azor Odisharias, Chojahis, Savriarista, Dres, Asetimuts, Ulistomar, Kosalian, Sainteresso, Vengoda, Sarom Shidovis, Rogor Hart. Ti madloba, kargat. Tsina saakhatlo ganzoba maqs, ra tkoma unda, talian bedniyeri var, tan tkueni stumari var da vechtebi ro vilaparako qualaferze, rats gva interesebs da qirdeba iam periodi. Svati shori sadgas 1 saatis tsin avghnishde pirdapireteshi ro chveni dghevandeli stumari iknebodit da talian berma radiomsmenoma ukve muasro da momtsera messengershi ro dit ra karge da ra saintereso iknebao da ra mravalferovani iknebao dghevandeli tkueni gadatsemao da pirlo rikshi ma interesebs ra khteba ekhla aspirozashi aise minda davitsqo dghevandeli gadatsema imeto ro vitsi ro siakhlebia i vitsi ro puspusia saakhaltsot să interesează răgaz răgază e biaris al mod genili mă plăt da modi ger aspiroza ti David o tu cei niște tema vengo David e bătăna mă-mi vesam pe cei niște măcură băl sim smenels da vusurb talem be pozitivur da debit energie sim teruțină să aghaz o te cei niște talem cu cirdeba vengo trez gansa cu trebul rangși coas sim teru pirolrici psihologi numerologi და ეზოტერიკოსი წარგვიდგენს შემდეგი წლის აი ამ მიმართულების ტექნიკებს როგორ უნდა შევხვდეთ ფსიქოლოგიურად აი ამ პერიოდს როგორ უნდა გავთავისუფლდეთ წლის ნეგატიური ზემოქმედებისგან და რა გველოდებ ეს ხო ძალიან და არის თუ არა რაღაცა ისეთი გარკვეული რიცხვები როცა თქვა უფრო მარტივი იქნება რომ ენერგიისგან გავთავისუფლდეთ ასე შემდეგ აბარა უნდა გვისმინოთ ის რომ უკეთ მომზადებულები დავხვდეთ 2023 წელს და გავაცილოთ 2022 წელი და დარწმუნებული ვარ როგორც ცუდი იქნებოდა ასევე ბევრი კარგიც იქნებოდა ასე რომ მადლობა ამ წელს ხო ალბათ მადლობაც უნდა უთხრათ ჯერ ასპიროზათი დავიწყოთ ვენგო იმიტომ რომ თქვენს გვერდს მიუხედავთ იმისა რომ 4 შაბათი განსაკუთრებით მიყვარს და ჩვენი ერთ გადაცემა გზაჯვარედინი და ჩვენს რადიო მსმენელებს მადლობა რეიტინგისთვის, ყურადღებისთვის და ის რომ ყოველთვის ჩვენთან ერთად არიან. ყოველ დღეურად მე ვეცნობი ასპიროზას გვერდს, ვეცნობი სიახლეებს. ხო და მოდი გავაჟღეროთ სიახლეები ჩვენს ეთერში ემიგრანტებისთვის საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ძალიან ბევრი სიახლეა. პირველ რიგში ნახეთ რა გვჭირდება ახალ წელს, ხო? ჯერ პირველ რიგში ძველი წელი დავასრულოთ სწორად. ამის შესაძლებლობა უკვე გვაქვს. ჩვენ ვაკეთებთ სპეციალურად კოდირებულ სამთლებს და ერთგვარი ნაკრები შევმუშავებთ, სადაც სწორედ შეგვიძლია რომ ძველი წლის ენერგია, ის რაც ხელს გვიშლიათ, უნდა ჩვენი აუსრულებელი ქმედებები, იმიტომ რომ ის საქმეები რაც ვერ დავასრულეთ, ხო და გვინდოდა გულით, მაგრამ არ გამოვიდა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უკან გვექაჩება და ახალი საქმე რომელიც გამოჩნდება, აი ეს ძველი ხელისშემშლი ხდება ხოლმე ჩვენთვის. არა მარტო გარდა ამისა მიცემული პირობები, ფიცები, აი ეს 1000 ვთქვათ ნეგატიური გავლენები სხვა ადამიანების მხრიდან და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერ აი ამის მოსაცილებლად იმის რომ გავაცილოთ ეს ყველაფერი, გვაქვს სანთლები, მაგრამ გავაცილეთ და დავრჩეთ ცარიელეს არ გვაწყობს. გვჭირდება რომ შევივსოთ იმ მუხტით როგორიც გვინდა რომ იყოს 2023 წელი. ვის არ უნდა ფინანსური წარმატება? ვის არ უნდა ჰარმონიული სასიყვარულო სექსუალური ურთიერთობები? ვის არ უნდა ოჯახური კეთილდღეობა? ამიტომ აი ამ ყველაფერი ამ კომპლექტი, აი ეს სანთლები, რომლებიც ახლა დაანონსებული გვაქვს, ძალიან ახალია. უკვე ვთავაზობთ ასე თქვა ჩვენს კლიენტებს, ჩვენს ერთგულ გულშემატკივარებს და ყოველას შეუძლია რომ შეუკვეთოს ეს საახალწლო და ეს სანთლები, ესე იგი, უნდა დავანთოთ წელს, ანუ წლის ბოლომდე. თავის ინსტრუქცია ახლავს იქ გაწერილია რომელ დღეს, რომელ საათზე უნდა დაინთოს, იმიტომ რომ კოსმოსის მიხედვით, ხო, აი კოსმოსთან ჰარმონიაში უნდა იყოს ყველა ჩვენი ქმედება. არ შეიძლება რომ მნიშვნელოვანი საქმის დაწყების წინ არ გავითვალისწინოთ ის პერიოდი, როდესაც ამას ვიწყებთ, ხო? იმიტომ რომ ეს ჩვენი წარმატების შანსს ან ამცირებს, ან ზრდის. და შესაბამისად, ეზოთერიკაში ვირჩევთ იმ თარიღებს, რომელიც წარმატების შანსს აათმაგებს. და ამ თარიღებში საჭირო ამ სამთლებს. ბენგო, დეკემბერში გვაქვს ეგეთი თარიღები? აი კარგი თარიღი რომელია ყველაზე მეტად, აი რამოდენი მე თუ შეგვიძლია რომ არის ძალიან მისტიური პერიოდი. ერთ-ერთი უძველესი დღესასწაული, ყველაზე ძველი ფაქტობრივად არის სწორედ
დეკემბერში. Ეს არის 25, ნუ 22-დან 25 დეკემბრის ჩათვლით. Ეს არის, როდესაც მზე თავიდან იბადება. Და ეს რაღაც შობა 25 დეკემბერს, ანუ ეხა კალენდარული ცვლილებაა, თორე ეს 25 დეკემბერს ხდება. Სიმბოლური გამოხატულებაა იმისა, რომ ბუნება გამოიძინა და ის აღდგა და თავიდან იწყებს, ასე ვთქვათ, მატებას, ზრდას და აი ამ დღეს 25-ში აუცილებელია, რომ გარკვეული მომენტები გავითვალისწინოთ, რასაც ალბათ შევეხებით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცები დაანონსებული გვაქვს. ყველაფერი შეგვიძლია გავაცოცხლოთ. გავაცოცხლოთ ისფერო, რაც მიძინებული იყო. ეს შეიძლება იყოს ფინანსური შემოსავალი, პარტნიორული ურთიერთობა, საკუთარ თავზე მუშაობა. ყველაფერი ისი გაცოცხლებაც გსურს, სწორედ 25-ში არის ის პერიოდი. 25-ში შეგვიძლია ესე. 25-ში ვაცოცხლებთ აბსოლუტურად ყველაფერს. აი გააჩნია რა გქონდა. ეხა მაგალითად, აი აქ მე წამოგიღეთ ესეთი ფინანსური საინტერესო. მადლობა. Кое санзури гитхрат хо роца. როგორ ის არის იყო დღეს? Фантастиორი. Фантастиორი. თან აი მე რომ დამედგა ფული. რომ ფილმშია მე ფული მიიღო, ასე თუ როგორ არის. ესე იგი ეს თილისმა გაზრდის თქვენს კეთილ დღეობას ფინანსების კუთხით. ესე დავანახოთ. და მოგიტანთ უნარს იმისა, აი თქვენ შუარს უნარები რომელიც გეხმარებათ რომ იმუშაოთ, წარმართოთ თქვენი საქმეს სწორად, აი ამ უნარებს გამოაწრთობს, გამოანთავისუფლებს და უფრო ახქმაც გახდეს. იცით რა არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა მილიონერი გავხდებით იმის შემდეგ, როცა ეს თილისმა გვექნება, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ამის პოტენციალი შესაძლებლობა გვაქვს, უკვე გავხდებით. კი, აბარა, ეხლა ხარცეძოზე თუ წამოწვევი და ეს თილისმა გექნება, თავისთავად არც არაფერს არ მოიტოს, თუ კი არის შრომებ ადამიანები რეაქტიურებს. რადგანაც ბევრს აწუხებთ ვალდებულებები, კრედიტები და ასე შემდეგ, ეს თილისმა პირველად ხდება საქართველოში, ეს ხელმისაწვდომი ფორმით ყველასთვის, იმიტომ რომ აქამდე ესეთი ფუფუნება არ იყო. რომ ყველასთვის იყოფილიყო ხოლმე ეს არის წელს სიახლე? ეს არის წელს არამარტო საქართველოს სიახლე, ზოგადად სიახლეა, რომ ადამიანებისთვის, ვისაც სურვილი აქვს, ესე შეუძლიათ ეს წარმატების თილისმა მიიღო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ადრე ხდებოდა ძალიან სპეციფიკურად, ინდივიდუალურად, კულუარებში და ამ შემთხვევაში ეს ცენტრმა ასპიროზამ და ჩვენმა ჯგუფმა უზრუნველყო, რომ ისეთი მექანიზმი შეემუშავებინა, რომ მაქსიმალურად ბევრისთვის ყოფილიყო ხელ მისაწვდომი ღირებულებით პირველ რიგში, შესაბამისად უკვე თქვენ ყოველთვის ფიქრობთ და ცდილობთ, რომ ხელ მისაწვდომი იყოს და ის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მისცეთ საშუალება ის, რომ იყვნენ ბედნიერები და მიაღწიონ წარმატებას, ჰქონდეთ ფინანსები, სიყვარული და ასე. ეს ძალიან ძალიან მაგარია, იმიტომ რომ როცა ზრუნავ შენს კლიენტებზე, არ ვიცი რა უწოდომათ, ანუ იმ ადამიანებზე, რომლებსაც ჯერათ შენი. აი ამ კარგ ნოტაზე გადმოკლე. ვაიმე მოვდივარ. მადლობა, მადლობა. მეგობრებო, ნახეთ. აი ჩემს კამერაში ახლა აი ნახეთ როგორც ჩანს. ახლა ჩავიფიქრე სურვილი, ესე იგი. მე კითხვა დაგისვით თქვენ დღეს ესეთი ფინანსები თუ სიყვარულიო. ხა და მე ესე და მე არ მოგაკელი გავჩვენდი. კი, არ მომაკელი ნამდვილად. მე არ მოგაკელი სიყვარული და უკვე ვენგო აგეტყვით, მეორე თილისმა წამოგიღეთ უკვე ურთიერთობებისთვის. და ვენგო გეტყვის ეს მექანიზმი როგორ მუშაობს? ნების გასაღები. ეხა ეს პატარა ბედნიერი ვარ, ხალხო ვერ წარმოიდგენთ. შედარებით ზომით პატარა და ვერ აღიქმება კადრში, მაგრამ ეს არის. აი ჩემთან კარგად გამოჩნდება და მე შეგვიძლია სურათებიც გადავუღოთ. ეს არის ქალის და მამაკაცის შეერთება. აჰა. აჰა, ნაღეთ ურთიერთობებში რომ ჩვენ ყველას ყავს მეორე ნახევარი. თუ მეორე ნახევარი არა, მეოთხედი მაინც, ან ის ადამიანი, ვინც გვავსებენ, ვისთან ურთიერთობაც სიამოვნებას გვანიჭებს. ხშირად, ხშირად ეს ჩვენ თვითონ ვეცვართ. ამიტომ აი ეს თილისმა გვეხმარება, რომ ან გარედან დაგვეხმაროს იმაში, რომ მოვიზიდოთ ჩვენთვის სწორი ადამიანი. ეს არ ამარტო, არ ეხება მხოლოდ სასიყვარულო ურთიერთობებს. საქმის კუთხითაც, იმიტომ რომ საქმეს ვისთანაც ვიწყებთ, ის ადამიანი გარკვეულ წილად უნდა მოდიოდეს ჩვენთან რეზონანსში. მასთან უნდა შევძლოთ კომუნიკაცია სწორად. ამიტომ
care s-a îngarosit în urtiert când e bistuist, dar s-a gutat în urtiert, tot era țara în aclep nișnovania, a estilisma stored amistuist. Madlova! E zaris prinjau, udzueles, ia sunt cu metali, da. Cum să curăpăt? Evet, al meu mitgani, eu vinzi guie curăp, eu vinzi guie smet, tân zâlim pe urniari. Da, interesant. Te-ai scălat pe show zilea, tu ai spus că ești roșeit zilea. Radcau na show zilea, când au să te haistul? Ești lismat, da, vei n-aș fi ceva să fii. Să vedem cine să facă curăp. Tu ești șinegan și. Nu vei vor acum mihari, eu vreau să mă întreb n-aș fi ceva. Tu ești șinegan, tu comare obaș, caluri de cățuri energie, mua balas. Și se pevri cali am pops holmero. Ცოტა мама კაცური ვარ, ჩემზე ვიღებ ამ უფლებებს. კი, მე შეიძლება ვამბობ ხოლმე. და ასე შემდეგ. კაცური ცხოვრია, მე კიდევ ცხოვრობ ხო. და ვამბობენ. აი ზუსტად მაგისთვის არის. ბევრი მამაკაცის გულისხმობს ხოლმე, რომ აი უფრო რაღაცა სხვა თვისები უწევთ რომ შეითავსოთ. ამიტომ შინაგანი ბალანსისთვის ეს თილისმა, ეს იარაღი გამოგვადგება 2023 წელს. მოკლედ, ვინსაც უნდა რომ წარმატებული იყოს, ამისთვის შესაძლებლობა არსებობს და ვინც იყენებს, მას შეუძლია გახდეს. და ეხლა რა მაინტერესებს? ეს სულ უნდა მეკეთოს, ხო? სულთან უნდა იყოს. იცით რა არის საინტერესო? ხანდახან ისმის კითხვა ხოლმე, აი სკეპტიკოსების თვალთახედვით, რომ აი რა უნდა მიქნას, ხო? თილისმა რა უნდა მიქნას? სინამდვილეში ყველა ნივთი ატარებს გარკვეულად ინფორმაციას და ყველა ნივთი არის ადამიანისგან გარკვეულწილად განუყოფელი. აი წარმო ნივთები რო არ არსებობდეს ჩვენ სამყაროში, მაგრამ არის ნივთები და არის ობიექტები, ასე ვთქვათ, რომელიც განსაკუთრებულ ენერგეტიკულ მუხტს ატარებს, იმიტომ იქნება იქმნება ზუსტად იმ დროს, როცა უნდა შეიქმნას. გათვალისწინებულია მთვარის ფაზები, გათვალისწინებულია პლანეტარული განლაგება, დღის ენერგია. გათვალისწინებულია ვინ აკეთებს, როგორ აკეთებს, რა მუხტს და კოდირებას უკეთებს ამ ყველაფერს. და თილისმა აუცილებლად ყველა ადამიანს ჭირდება. ეს არის ენერგეტიკული რეზერვი. აი ყველა ადამიანს. ხო, მაგრამ აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ზოგი ფიქრობს და ამბობს, რომ აი რაში მჭირდება. ესეთი ადამიანისთვის რაც არ უნდა დაამზადო, აი ზუსტად დამოხტული იყოს, ყველაფერი გათვალისწინებული იყოს, იმოქმედებს ეს თილისმა, თუ კი მას არ შეერა? იმოქმედებს. მაინც იმოქმედებს ესე. კი, იმიტომ რომ ნახეთ, რაღაც რწმენა ხო უნდა გაგაჩნდეს. არ არის ეს რწმენის საგანი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ჩვენ აგერეს მაგიური ნივთი გვაქვს ტელეფონი ხელში, რომლის რადიაციაც ძილში მოქმედებს, რო გძინავს ჩვენზე ზემოქმედებს, ხო? ვჯერა თუ არ ვჯერა ამ ტელეფონის ის მოქმედებს. არა, არის ისეთი მექანიზმები, რომელიც მოქმედებს გვინდა თუ არ გვინდა და არის ისეთ მექანიზმები, სადაც საჭიროა რომ რწმენა გქონდეს. აი მაგალითად წარმოიდგინე ესეთ რაღაც. ადამიანი სახლიდან გადის, ხო? მან რა იცის, რა შეხვდება სახლის გარეთ, სხურფს იქით, ხო? ამიტომაც ის მფარველი ძალები, ის მფარველი ენერგიები, რომელიც ჩვენ გვიცავენ სხვადასხვა საფრთხეებისგან, ჩვენ ამით ყოველ დღე ვცხოვრობთ, ცოცხლობთ, ვართ ჯანმრთელები, წარმატებულები და უცებ რო შეწყვიტონ, რა მოხდება? ყველაფერი თავდაპირ. თავდაპირე დადგება, ხო? ამიტომაც ადამიანი, რომელიც დაცული არ არის, გამოვა სახლიდან, გადაუბრუნდება ფეხი, გავა გარეთ, დაუსიგნალებს ავტომობილი, ვიღაცა შეხვდება, რამდენი გიჟი დადის დღეს საქართველოში, მივა, ესე ვთქვათ, შეურაცხყოფას მიაყენებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ არამარტო ფიზიკურად დაცული, არამედ ენერგეტიკულად და სხვადასხვა პრეზიდენტებს, მთავრობის პირებს ძირითადად შეიძლება არც ჯეროდეთ, მაგრამ არის სპეციალური სამსახური უცხოეთში განსაკუთრებით, რომელიც უზრუნველყოფს ენერგეტიკულ ჯანმრთელობას ამ პერსონების, რომ სახელმწიფოს მაქსიმალურად გამოადგეს და ამ კონკურენტულ გარემოში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით საქართველოში, სადაც ყველა ეძებს თავის ორ კვადრატ მიწას დედამიწის დედამიწაზე, ხო, აქ აუცილებელია, რომ ჩვენი ორი კვადრატის ხვისი ოთხი არ გახდეს. გეთანხმები, კი. ესე იგი, როგორ გამახარეთ, ვერ წარმოიდგენ და
გავარკვიეთ ეს რომ სულთანმა მქონდეს. აი ამას რას უშვები? სახლში უნდა დავტოვო? ეს შეგიძლიათ სახლში დავტოვო. თუ გაქვთ ბარაქის კუთხე, ვთქვათ, სადაც ინახავთ ხურდებს, ფულს, ხურდა ფულს, იქ უნდა დადოთ ან საფულეში შეგიძლიათ ატაროთ. ყოველ შემთხვევაში ეს ნივთი მაგას. ხო, მაგრამ საფულე რომ დამეკარგოს, მაშინ სახლში დავტოვო. ეს უკვე ნიშანია. ეს ნიშანია. კი. ანუ არ უნდა დამეკარგოს. ეს ნივთიც რომ დაიკარგოს, აუცილებლად ნიშანია, რომელსაც ჭირდება ესე იგი არც არ უნდა დაიკარგოს. არ დაიკარგე. არ დაიკარგე. თუ დაიკარგა, ესე იგი ეს სულთანმა მქონდეს და ეს ესე იგი უნდა ან საფულეთი ვატარო, ან სახშევინა, ხო? მაგარია ხახნო, ბედნიერი ვარ, ფული, სიყვარული, ყველაფერი მაქვს, წავედი. ეხა ეს დისკოც რაც არის, არის ანალოგი მზისგან. მიხვდით? მზის ენერგიის რო გაბევრთ ეს ეს კონკრეტულად ვენერას მონეტა დართული ვენერას სიმბოლოთი ანუ ვენერა და მზე აი ამ სიმბოლოში ერთნაირად ურთიერთქმედებენ იმისთვის რომ მოგცენ აი ეს ენერგეტიკული მუხტი რაც ჩვენ გვჭირდება მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა სახლის ზონის დაცვა აი ამ პერიოდში ახლა მაგალითად კარგია სამხრეთ აღმოსავლეთ კუთხეში აჰა სამხრეთ აღმოსავლეთ ეს ასე ვთქვათ ბარაქის სარტაფშა დეკემბერში არის ესე იგი 25 იანვარიც 21 იანვარიც არის აი ამ პერიოდში ვამბობთ რომ ყველაზე ესეთი კარგი პერიოდი და ყოველთვიურად ესე იგი ხელფასი და რაღაცა თანხას გადავდებ და ეს თანხა არ იხარჯება ესე იგი წლის ბოლომდე აი ყოველთვის უნდა იდოს აი კუპიურები უნდა იდოს მიხვდით ხშირად ჩვენ მაყურებელს ერთ საინტერესო მეთოდსაც ვასწავლი აი ხშირად ჩვენ შეიძლება ჩაგუვარდეს 5 ლარიანი კუპიურა 10 ლარიანი 20 ლარიანი კუპიურა ყველა კუპიურას თავის ნომერი აქვს. აი რომელ კუპიურაშიც დაინახავთ განმეორებითობას, მაგალითად 3-7-იანი, 3-5-იანი, 3-8-იანი, ეს 8-იანი საერთოდ სასწაულია, იმიტომ რომ 8-იანი ფულის და ფინანსების და მათ შორის ძალაუფლების ციფრია. აი ესეთი კუპიურა, რომელსაც აი ეს ნუმერაცია აქვს, 0-იანი უმჯობესია რომ არ ერიოს. აუცილებლად უნდა გადავკეცოთ ერთხელ მხოლოდ და შევინახოთ საფულეში. რაღაც პერიოდი ეს ფული არ უნდა დავხარჯოთ. აა საფულეში ვინახოთ ამას. ეს არ უნდა დავხარჯოთ და უკვე როცა მივხვდებით და ადამიანი გრძნობს ამ ყველაფერს, ადამიანი ხო ენერგეტიკული არსებაა, რომ ამოწურა ამ ყველაფერმა თავისთავად, ეს უნდა დახარჯოს მე. აჰა. და ეს ფაქტობრივად ყოველთვის აი მარტივად შეუძლია ყოველს განაახლოს ესე თავისი ფინანსური, ასე ვთქვათ, ცირე თილისმა. დააკვირდით კუპიურის ნომრებს, იმიტომ რომ აუცილებლად გადაეყრებით ისეთ კუპიურას, რომელიც საჭიროებს შენახვას და გამოგადგებათ. უბრალოდ ორი თვე, ორი თვე, ერთი თვე, ორი თვე ეს მოქმედებს 5-იანები, 7-იანები და განსაკუთრებით 8-იანების განმეორებით. და ამ შემთხვევაში ამ თანხას უკვე ვინახავთ საფულეში, მე როგორც მივხვდი. და რაღაც ერთი თვე, ორი თვე ეს მოქმედებს ძალიან ძლიერად. და მე უკვე და შემდეგ შეგვიძლია უკვე მე უკვე ხარჯავთ და ველოდებით ისევ ახალ კუპიურას, რომელიც ჩვენ ხელში მოხდება, გამოვიყენებთ და ვიქნებით, ასე ვთქვათ, ფინანსურად უფრო წინ. გარდა იმისა, რომ ჩვენ ეს ნივთები გვჭირდება, აი ფულის ფსიქოლოგიაც ძალიან მნიშვნელოვანი თემატიკაა, სულ შორის აი ანზორი წინაზე ამბობ და ძალიან მომეწონა. რომელ მილიონერს უნდა რომ დახარჯოს ფული და ჩვენ რას ნატრულობთ მილიონი გქონდეს? დეს ხა? რომ სწრაფად მოვიშალოთ. სწრაფად მოვიშალოთ იყიდა საერთოდ. ამიტომ ფინანსებთან მუშაობა ეს ძალკე მიმართულება, სხვათა შორის ეხლა კურსები რომელიც ცხადდება ასპიროზაში, ხო, რომელსაც ვასწავლით და მან ბატონი ანზორი ხელმძღვანელობს. სწორედ აი ამ მიმართულებასაც აქტიურად ვეხებით და ტრენინგები სწორედ აი მიმართულებითა რომ გავზარდოთ ადამიანების ფინანსური რეზერვარი, შესაძლებლობები და უფრო მომავალ წელსაც იქნება მსგავსი აქტივობები. აქტივობები ხო ასპიროზაში, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო თემები არის ხოლმე და რაც თავარია ადამიანებს შეუძლიათ რომ მოვიდნენ, ისწავლონ და არა მარტო საკუთარ თავს დაეხმარონ, არამედ სხვებსაც დაეხმარონ თავისი ცოდნით. როგორ ხვდებით ახალ წელს? მე ვუშავ ახალ წელს რადიოში, შემდეგ საღამოს ასევე ვუშავ. ესე იგი სხვის ბედნიერებაზე ზრუნავთ, რომ მე დაგიფულოთ. ძალიან კარგი. მე ვთვლი, რომ კი, როცა სხვების განწყობაზე თუნდაც აი 18 წელი არ დაიდარდო და გამომდინარე ზრუნავ ჩვენი მსმერლების განწყობაზე, ეს ბრუნდება შეცხოვრებაში. რამე რიტუალი ხო არა გაქვთ თქვენი? მე ახლა კარგი სანთლები მოქვს და უნდა დავანთო 31 წელი. სხვა ისეთი რიტუალი არაფერი. არ გაქვს ახალწელს არ უნდა. აი 12 საათზე მინდა ხოლმე რომ ამბობე, რომ აი 12 საათზე და ახლა ჩვენ წინა გადაცემის დროს ვისაუბრეთ.
ვთხოვებრეთ, რომ 12-დან 1 საათამდე განსაკუთრებით, ხო, ეს ის დრო, როცა შეგვიძლია, რომ ჩავიფიქრო და აგვისრულდება, მაგრამ ვერასდროს ვერ ვახერხებ ხოლმე 12 საათზე ჩაფიქრებას და მერე მავიწყდება, იმიტომ რომ 12 საათზე ყოველთვის 10-ს ვაკეთებ ხოლმე, 10, 9, 8, 7, შემდეგ 2, 1 გილოცოთ მეგობრებო, აბა ჩაეხოთ ერთმანეთს, აბა გიყვარდეთ ერთმანეთი და მე და მიკროფონი აი ესე ვეფერებით ხოლმე. აი ეგ დრო რო დადგება. ნაი მე რა გავაკეთე? და ვთხრა ყველას რომ აი ეხლა ჩაიფიქრეთ ყველა მსურველი. 12-ზე, ესე იგი ზუსტად, ხო? ეს არის 12-ზე. ერთი სურველი შეგვიძლია შევარჩიოთ ისეთი რაც ყველაზე ძალიან გვინდა, ხო? და სხვებსაც მოუწოდო, ესე იგი რომ ჩაიფიქრონ და შემდეგ მიულოცო მაშინ ახალწელს და მე ჩავიფიქრავ ბარემ. მე გასწავლეთ ერთ რამეს კიდე თუ გინდა. კი, მინდა. წინასწარ დაწერეთ სურვილები, ფურთაბახზე ჩამოწერეთ, რომ აი პერიოდში შეიძლება გაგიჭირდეთ, რომ ეს სწრაფად სწორად დაგეკეთოთ. შაბის პროცესი. ხო და შესაბამისად ეს უცებ ამოიღეთ, წაიკითხეთ და ამ შემთხვევაში გექნებათ უფრო გამზადებული სწორი აზრო ფორმა, რომელსაც კოსმოსში გავუშვათ. აი მაინც რამდენი შეიძლება რომ ჩამოვწეროთ და ეს ფურცელი საწავიღო მე. სასურველია იყოს 2 1 იმიტომ რომ რაც უფრო სწორად მიმართავთ ენერგიას, მით უფრო მარტივად მოხდება ის რაც გვინდა. როცა რიქში ვაყენებთ ხო ზვაგონებივით. ხო, ეხლა რაღაცა 10-20 რო ჩამოვწერო. და უნდა იყოს მარტივი სურვილები, არ უნდა იყოს პირდაპირ. იცით რა არის? რისგან შედგება კონკრეტული მოქმედება. აი როგორც ფსიქოლოგები ხშირად აღნიშნავენ, რომ ვარჯიშის დაწყება როცა გინდა ჯერ ნიკეტები უნდა იყიდო ბოტასები, ხო? და შესაბამისად უკვე ერთინაბეჯი წინხარ. აი ეს ერთინაბეჯი პირველი რა არის, რომ გადადგა შენი სურვილი სასასრულობოდ, ეს უნდა იცოდე და ჩამოწერე. და იცი ამ ინტერესებს ანზორ, აი რო არის, რომ ვიცით ხოლმე, ხო, ადამიანებმა რომ ჩამოწერს, რომ რაღაცა მინდა რომ იყოს ჯანმრთელობა ჩემზე, ან იგივე ჩემი ოჯახის წევრზე ბედნიერება, აი ეს ესეთი სურვილები რამდენად რომ დავწერო, თუ უფრო დავკონკრეტდეთ რა თქმა უნდა და ვის მინდა. ჯანმრთელობა არის მნიშვნელოვანი ძალიან, მაგრამ ის რაც გვაქვს ხშირად არ გვინდა ხოლმე. მომართალია რა ვიგო. გვინდა უფრო მეტად ვიწყებთ ზრუნვას ჯანმრთელობაზე. არის რომ უკუცემაც მეტი. ხო, იცი, აქცენტი პრობლემა. ხო, აკეთებ რაღაცაზე, ალბათ უფრო მეტად ცოდოთ ხოლმე. ჩვენი სხეული არის ავტომატი. არ ჭირდება ჩვენი ზედმეტი ჩარევა. მიხვდით, აი დაკვირვება რომ აი მე ხლა როგორ ვარ, ეხა თავს როგორ გზნობ. ადამიანი როდესაც ძალიან პროცესებში ერევა, საკუთარ სხეულებრივ პროცესებში, ის უფრო და უფრო ცუდად ხდება და ნევროზის მომენტები ხშირად სწორედ აქედან მოდის, რომ ხო, აიკვიათ, რომ მე ხა ცუდად ვარ. აი ხა რაღაც კონკრეტული შეგრძნება გამოხატავს იმას, რომ მე ფიზიკურად ცუდად ვარ, რაღაცა მაკლია, რაღაცა მტკივა, რაღაცა ხო არ მჭირს. და რაც უფრო აი ღრმად შევდივართ, მით უფრო მეტად ასე ვთქვათ ვეფლობით აი ამ ჭაობში. სხეული არის. სხეულს აქვს ა მილიონობით წლიანი გამოცდილება იმის როგორ დაარეგულიროს საკუთარი თავი. აქ ჩვენი ცნობიერება მას არ ჭირდება. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ რა გჭირდება, რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენი ემოციებს ხო აკონტროლოთ, შეგვიძლია ხო აკონტროლოთ ჩვენი ფიქრები. აი ამ ჩვენი ემოციებით და ფიქრებით არ დავაზიანოთ, არ დავამძიმოთ, ზედმეტად არ დავსტრესოთ და კვება რა თქმა უნდა. ეხლა რაღაც პერიოდი თუ ნუ არ ვიკვებებით სხვად ისე როგორც საჭიროა, რა თქმა უნდა ეს აისახება. მაგრამ ნახეთ რა არის საინტერესო, ადამიანები ზედმეტად ცდილობენ რომ სწორად იკვებონ, იმათ კიდე მეტი პრობლემები ექნება ხოლმე კვების ამბავში, ნუ საჭმის მომნელებელ სისტემაში. ზედმეტობა მოკლედ არაფერში არ არის. ადამიანის ორგანიზმი უნდა იყოს ადაპტირებული, ადაპტირებადი სწორედ 21 საუკუნის სტანდარტებთან. თუ არასდროს არ გიჭამია ბურგერი, მაგალითად პირველად სინჯავს, შეიძლება ცუდად გაგხადოს. იმიტომ რომ არ ხარ ადაპტირებული ამ ყველაფერთან. ამიტომ თუ ჩვენ ქალაქში ვცხოვრობთ, თუ გვინდა რომ აქტიურები ის ადაპტირებულები ვიყოთ, გარკვეულ დონეზე უნდა შევძლოთ შხამით, ასე ვთქვათ, გავიძლიეროთ საკუთარი იმუნიტეტი. ეს უფრო ეფექტურია. აი თუნდაც ბავშვები რო თამაშობენ, ხო? ის ბავშვები, რომლებიც ტალახში, აი საკუთარი ხელებით თამაშობენ, მოკლედ ყველაფერს სინჯავენ ტალახი მტვერი. ბევრად ძლიერი იმუნიტეტი უყალიბდებათ ვიდრე მათ, რომელსაც სივინიავით, ხო, არა, არა. სულ შეფუთულიყავთ, არქნა, ის არქნა, ბინძური არ ჩაიდო. იმიტომ რომ ყველაზე ჩვენი, ჩვენი გარანტი იმის, რომ ჯანმრთელები ვართ, არის იმუნიტეტი. ამ ტარნოფ.
თქო. ამტანობა იმუნიტეტი ადაპტაციის უნარი. მოდის, იმიტომ რომ მე მქონდა ეხა დაგეთახვებით რაც აღნიშნეთ და ჩვენი რადიო მსმენელებიც გვისმენენ აი წლების წინ ძალიან სერიოზული არ ვიცი ეს დეპრესია დავარქვა. მოკლედ ძალიან ცუდად ვიყავი რაღაც გარკვეული თვეები და დავიწყებდი თუ არა ფიქს იმაზე რომ მე ეხლა ცუდად გავხდები, ცუდად ხდებოდი ნამდვილად. გამოცდილი მაგას ყველაფერი საერთოდ თავზე. სურვილს ჯანმრთელობას. Შიმ კვირაში, შემდეგ კვირაში ჩაეწერეთ გამოკვლევას ორგანიზმის რომ დაწყმართეთ. Და აკონტროლოთ, ანუ დააფასოთ საკუთარ. Ანუ ესე იგი შეგვიძლია ჩამოწეროთ ბედნიერებად სიყვარულის ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ხოლ სურვილ ჩამოწერა არა, მოქმედებას და გამოკვლევა იქვე შეფასება ჩვენ ჯანმრთელობის მდგომარეობის იქნებ უკვე ყველაფერი კარგადაა და არ გჭირდება. თორე და ეს აუცილებლად დაგეხმარებათ სურვილს ჩაფიქრება რომ თუ რამე არის ხელი შეუწყოს გამოჯანმრთელებას. კიდე ის აღნიშნოთ აუცილებლად რომ სურვილის ჩაფიქრება არნიშნავს იმას რომ ჯადოსნური ჯოხით ეს აბრაკადაბრა და ეს მოხდება. არამედ პირიქით ხელს შეგვიწყობს ამ ყველაფრის მოხდენაში, გამოშდებიან ადამიანები, შესაძლებლობები, მოვლენები. თუ ამას ადამიანი არ გამოიყენებს, არ მიიღებს. მოქმედება არის საჭირო. არის მოქმედებს, ხო? ეს სურვილი მას აუსრულდა, მაგრამ მან ვერ დაინახა. ეს ფურცელი უნდა შევინახოთ სანამ არ ასრულდება. მე შეხოთშორის აი ხარ რომ მკითხეთ ტრადიციებთან და ადრე ერთხელ გავაკეთე მე ახსოვს დავწერე დავწვი რაღაც შამპანის უნდა ჩაყარო და უნდა დალიო და ხუძაც უნდა ჩვეყავი. ხო, მე მოქმედება იჟოგისთვის ძალიან კარგია. დანარჩენზე რა გიქნით? კარგი, მაშინ ეს ფურცელი სადნა წავიღოთ ახლა 12 საათზე რომ იცით რა, შეგვიძლია დავწვათ, გავატანოთ ისევ ბუნებას, ხო სტიქიურად ქარს და ასე შემდეგ. არა, აუცილებელი რომ შემთხვევაში ორგანიზმში მოხდეს მისი გადამუშავება. გასაგებია. მსმენელს გავესაუბროთ, მოდით, აქვე რამოდენიმე SMS წამოვიკითხოთ, თორე რაღაცა დავივიწყეთ ჩვენი რადიო მსმენელები. საინტერესო ინფორმაციებს კი ვაწვდით, მაგრამ მათ ძალიან უყვართ, როცა პირდაპირ ეთერში გამოდიან ხოლმე. საღამო მშვიდობის. მოგესალმები, ჩემო ძვირფასო თაკვე და ეხლა გეტყვია თუ როგორ ძლიერად მიყვარხარ მე შენ. მადლობა, მეც ასევე ძალიან მიყვარხარ ჩვენი ერთგული რადიო მსმენელები. ძალიან ძალიან მიყვარხარ და ალბათ მიხვდებიან ჩვენი ასტიროზები რომ თუ როგორ გულწრფელ სიტყვას ვამბობ შესმიმა. მიხვდნენ. ვიცი, სადაც დარწმუნებული ვარ თქვენ სიყვარულში და მეც ასევე ძალიან მიყვარხართ. აბა, რა კითხვა გვაქვს? მიესალმები თქვენ სტუმრებს და მადლობას გადაგიხდით ასეთი კარგი გადაცემისათვის თაკო პირადად თქვენ და ბატონ გიორგი შენიერაძეს რომ ასეთი საუკეთესო გადაცემა დაასა ჩვენს რადიო არდაიდანში და შეკითხვა მაქვს, აი ქუთაისში სადუ და შევიწყიდო ეგ სანთლები სად მივაკითხო? კი ბატონო, ყველასთანდე გახაცეს მოგილოცა, ბედნიერები ჯანმრთელები იყავით და რაც შეიძლება ერთი მიდას თქვა, ძველი თახაწებს მაქვს ოჯახში ტრადიცია, რიტუალი ერთგვარი, რაც ამართლებს ფინანსურად. აი ძველი თახაწებს გავაწყობთ დიდ ჯამს თას, ავდეთ ტკბილეული იქნება თუ რამე და აუცილებლად უნდა იყოს რკინის მონეტა, აუცილებლად უნდა იყოს ლარი და აუცილებლად ევრო და დოლარი. და ეს ისე მაქვს დაცული ჩემი ბავშვობიდან, ახლა ჩემი ბავშვობაში დოლარი და ევრო არ იყო, მაგრამ მანეთები იყო კომუნისტების დროში. აი ისეთ კარგად მაქვს დაცული ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული, რაც ჩემს ოჯახში კეთდებოდა, შემდეგ რომ დაოჯახდი, აქაც გადმოვიტანე ეს რიტუალი, ნამდვილად არ ვიცი რა ვამბობ. მე რას უშვებოდით ამთან? მე რას უშვებოდით ამთან? სანთლებს ანთებდით თუ ინახავდით? სანთლებს ვანთებ, სანთლებს დავანთებ ამ სავსე თასზე, ყველაფერი აბსოლუტურად კბილეული და დაწყებული, დამთავრებული ხორცეულამდე და ვდებთ აუცილებლად კილის მონეტას, ქახალდის ლარიანს, თავისთავად ევროს და დოლარს და დაატრიალებს ოჯახის უფროსი, რა თქმა უნდა, ჩემი მეუღლე დაივოცება ჯანმრთელობაზე, ქვეყნის კეთილდღეობაზე, ოჯახის კეთილდღეობაზე და ფინანსურად. ნამდვილად არის წარმატებები რა. მადლობა დიდი, მადლობა. ესე იგი ჩვენ ერთი დამატებითი რიტუალი ვისწავლეთ. მადლობა გაზიარებისთვის.
კარგად ძანდებოდეთ, ამდენი ახალი წელი ბედნიერი ყოფილიყოს ყველასთვის, თქვენთვის და დროებით. თქვენც ასევე, კარგად ძანდებოდეთ, მადლობა, ზარისთვის მადლობა. ეს არის სიმდიდრის თასის შექმნა, საკმაოდ კარგი რიტუალია, შეგვიძლია გამოვიყენოთ. Ce გამოვიყენოთ კი ბატონო. Ხო, რა შეიძლება კალბატონის კითხვას? Საჭირო შეიძლება სანთლები ასპიროზაში თავის. ასპიროზას პლატფორმაზე Facebook-ი და Instagram-ი. გაგზავნა მოხდება ხო ჩოლებრივად? თბილისის საქართველოს მასშტაბით და საზღურებს კარგადაც ვაგზავნით. Ხო, ნომერიც 577-21-77 212-777 ესე უფრო კარგია. აი ესე გამოვაცხადებ ხოლმე 577-212-777 კიდევ ერთხელ გეტყვი და 577-212-777 ესე უფრო კარგია. ხომ მე მომწერე მაინც ესე გამოვაცხადე. აა შემდეგი გამარჯობა თაკო და ანზორ 28-01-1916 წელი. მაინტერესებს მექნება თუ არა რაიმე ცვლილებები მომავალ წელს, მხოლოდ პირადულს გულისხმობ, არა ფინანსურს და თქვენის ნებართვით კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, მერწყული ზოდიაქოს რომელ ზოდიაქოს ნიშანი შეეფერება და პირიქით, რომელი არის მერწყულისათვის ყველაზე მიუღებელიო. დიდი მადლობაო. ასტროლოგიური კუთხე ვენგოს გადავაბაროთ და მე მაქამდე დავუთვლი მის პარტნიორ ამბებს. თქვენ თუ მერწყული ბრძანდებით ამ შემთხვევაში მინდა მოგილოცოთ რომ წელი მერწყული და მადლობა რომ მივიდა გაზაფხულიდან ბევრად უფრო კარგი სიტუაცია იქნება საერთოდ თქვენთან, იმიტომ რომ სატურნი ტოვებს ასე ვთქვათ მერწყული ზოდიაქოს, ანუ სიტუაციები არ გართულდება, საკითხები არ გართულდება და უფრო მარტივად მიიღებთ იმას რაც გსურთ. პარტნიორების თვალსაზრისით მერწყული არის ჰაერისტიქია და მას ყველაზე კარგად შეესაბამება ისევ ჰაერისტიქიები, ეს არის ტყუპები, ეს არის სასწორი, ასევე ცეცხლის სტიქიიდან ეს არის ვერძი და ეს არის მშვილდოსანი, რომელიც განსაკუთრებით კარგად ეთავსება მერწყულს, მაგრამ ნუ მისი ინდივიდუალური რუკა არის მაინც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება მერწყული იყოს და იყოს თევზების უმეტესი გავლენა. Და მერწყულს რომელი არ შეეფერება? Мерцული ყველაზე ასე ვთქვათ რთულად მოდის კავშირში ლომთან. აჰა, ხო, ლომები არ მიყვარს. ლომთან, კუროსთან და მორიელთან. ერთგვარ კვადრატს ქმნის, ერთგან ოპოზიციას ქმნის. ლომი. და ცოტა დაძაბულობა აქვს, მაგრამ ეგ იმას არნიშნავს, რომ საკმაოდ ძლიერ კავშირი შეიძლება შექმნან აი ამათ. აჰა. უპასუხოთ შემდეგ, ხო? კი ბატონო, გავისაუბროთ. ხეთიშამ. ესე იგი, მაშინ SMS-ი ამოვიკითხოთ და გავარკვიეთ. მე დავითვლი. შენ დაითვლი. ხო, ჩვენ ლაპარაკობს ხოლმე? გავისაუბროთ, აბა. იქნება და ამჯერად გაუმართლოს რადიო მსმენელს. საღამშვიდობის. Алло. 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 Камарджоба. Камарджоба. Мирса. თქვენი ხმა ცუდად ისმის. იქნებ სალმებით, მივესალმებით. ჩვენ სტუმრებს. მოგესალმებით. Камарджоба. გისმენთ, აბა, ისაუბრეთ. 20-02-1993. Тех. Дорогой интерес. Мне интересно, როგორი წელი იქნება 2023 წელი მისთვის? მარიამი ქვია, იმყოფება საფრანგეთში. საფრანგეთში როგორი წელი იქნება? კი, საფრანგეთში იმყოფება. და ექნება თუ არა საშუალება საფუძველობა და აიღებს თუ არა საფ 1990 ეს შორენა ჩემი დაბადების წელი არის და მაინტერესებს ფინანსური ფრიგ როგორი მეცემა 2000 რომ გაიმეორო თქვენი დაბადების თარიღი 20-02-86 ხო? შორენა 86 და მარიამი 88.
ჩვენი შორენა ისრაელიდან, ხო? ძლივს არ გავიგე? ხმა. ჩვენა ვარ ძები ორივე, მარიამი და შორენა. Კარგით, მადლობა. მადლობა და დაველოდოთ პასუხს. კოცნი ბევრს, ბედნიერი საღამო. ჩვენი უერთგულეს რადიო მსმენელია ისრაელიდან გვეკავშირდება ხოლმე. პირველ ვარიანტში, რომელიც 90 წელს იყო, მე ვხედავ, რომ მასთან ძალიან დიდი გამართლება მოდის. აა, საბუცერო იკითხა ხო ალბათ? საჩუქრის სახით. მთავარია, რომ თვითონ პროცესებს თვითონვე არ შეუშალოს ხელი და რაღაცნაირად ზედმეტი ფორიაქისგან ზედმეტი, ასე ვთქვათ, აი ზედმეტი ქმედებებისგან თავი შეიკავოს. ჯობია, რომ დაელოდოს სწორად, დაიმშვიდოს საკუთარი თავი, იმიტომ რომ დიდი გამართლება უჩანს, დიდი სურვილის ასრულება უჩანს, თუ საჩუქარი მოდის მასთან. ოღონდ, ну, რა თქმა უნდა, აქ აუცილებელია, რომ თვითონ ის ენერგეტიკულად იყოს სუფთა და სუფთა, ასე ვთქვათ, აურით სუფთა მოცემულობით შეხვდეს აი ამ სიახლებს, რომელიც მასთან მოდის ძალიან კარგი სხვათა შორის. ხოლო მეორე შემთხვევაში 86 წელი, სადაც ვქვაქ, ხო? მასთანაც ეს სამდამენც იმყოფება, ხო, სავარაუდოდ საზღვარგარეთ. კი, ისრაელშია, თვითონ ეხლა ვინც დაგვერეკა და ფინანსები აინტერესებს. მისთვის ახალ ეტაპზე გადასვლის მომენტია, როდესაც საკუთარ ოცნებას ძალიან უახლოვდება, შეუძლია რომ აისრულოს და განსაკუთრებით კი ფინანსური კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი წელი იქნება. როგორი რაღაც იქნება, ეცით, შორი მანძილიდან მასთან მივა რაღაც ახალი შემოთავაზე, ახალი ფინანსური მომენტი, რომელსაც უნდა იყოს მზად. საკუთარი ძალიან ძველი ოცნება შეიძლება უბრალოდ წელს ავხდეს. ვაუ, ძალიან მაგარია. ყველა ოცნებების ასრულების წელი იწყება. აა, შემდეგ მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. გაიჩიო კიდე. 31.08.1993 წელი, პირადი და კარიერა. მაინტერესებსო, ნინი ვანიძე. 31.08.1993 წელი. აჰა, გასაგებია. საკმაოდ კარგი პერიოდი აქვს სათაშორის ამ ადამიანს, უბრალოდ მგონი. ჯერ ვერ განთავისუფლდა ბოლომდე იმ ხელი შემშველი ფაქტორებისგან, რომელიც წინა პერიოდში მის ცხოვრებაში იყო. ანუ შეიძლება რაღაც ემოციური ნეგატივი მოვლენები, ურთიერთობები, რომელიც მის გონებაში ან ემოციებში ჯერ კიდე ცხოვრობს, ხელს უშლებს, რომ უშლის, რომ რაღაცა სიახლეები მის ცხოვრებაში წარიმართოს. ამიტომ თავისუფლება გვჭირდება ჯერ, რომ შემდეგ განვითარდეს პარტნიორული ურთიერთობა წარმატებით. მოდით ახლა ვაიბერზეც გადავინაცვლებ, იმიტომ რომ ვაიბერზე ძალიან ბევრი SMS-ებია. ხო, მე მანამდე ვიტყვით აკორო წლევანდელ წელსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წელს, როგორ გითხრათ, ჩვენ ხო ვიცით 2000-იანების ეპოქაა, ხო, 2000-ის შემდგომ ყველაფერი ჩქარდება, ტექნოლოგია სელვისის ტრაფით ვითარდება, აღარ გვჭირდება სადაცაც წასვლა, იმიტომ რომ ადამიანებს ვხედავთ, აი ეს ტენდენცია კიდე უფრო მეტად გაიზრდება. ანუ ყველა ადამიანის შინაგანი განზრახვა გამოვა სააშკარაოზე. ის ადამიანები, რომლებიც ბოროტად სარგებლობდნენ აქამდე საკუთარი, ასე ვთქვათ, მდგომარეობით, საკუთარი ძალაუფლებით, აუცილებლად ხაფანგში გაებმებიან და უკან გადაინაცვლებენ, ხოლო ის, ვინც ბოლოში იყო, მაგრამ წრფელი გულით მიიწევდა წინ. აუ, რა მაგარია. აუცილებლად გაუმართლებს, ანუ ერთგვარი დაბალანსების წელი იწყება. ასევე ველოდებით სოფლიო მასშტაბზე, რომ ძალიან ბევრი საიდუმლო გამოაშკარავდება, ის ჩრდილოვანი მმართველობა, ის რეალური ფარული და ბნელი განზრახვები, რაც არსებობს, ეს ყველაფერი გამოჩნდება და წარმოჩინდება. და აშკარა გახდება ჩვენთვის ხალხისთვის. ანუ ადამიანები გავიგებთ, რა ხდებოდა თურმე სინამდვილეში. ბევრ საკითხთან მიმართებაში, ეს განსაკუთრებით პოლიტიკას ეხება. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ჩვენი სურვილები, აი წელს ჩვენი, ასე ვთქვათ, ფიქრები ორჯერ უფრო ძლიერია, ანუ ორჯერ უფრო სწრაფად შეიძლება ასრულდეს. და ამიტომ მოუწოდ ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს, რომ იფიქრონ იმაზე, რაც სურთ და არა იმაზე, რაც არ სურთ. აქ ძალიან დიდი განსხვავება. თუ ჩვენ გვინდა რაღაცა ავირიდოთ,
და ვფიქრობ ეს არ მოხდეს, ეს არ მოხდეს. რატომღაც ყველაფერი ისე ხდება, რომ მაინც ეს მოხდეს. ამიტომ უნდა შემოვატრიალოთ ეს ცოტა ნეგატიური დინება და რა გვინდა რომ მოხდეს, რა გვინდა რომ მოხდეს, აი ამაზე ვკონცენტრირდეთ, იმ დროს აუცილებლად მოვა წელს. წლის ენერგეტიკა თვითონ ესეთი, რომ ყველაფერი სწრაფად მოხდება, ჩვენი ასრები თქვათ მატერიალიზდება უფრო მეტად სწრაფად. ამიტომ იცოდეთ. ანუ საკუთ ისეთი დაბალანსებული წელი მოდის, ხო, როგორც მივხვდი? დაბალანსებული წელი მოდის, მაგრამ გადატრიალებებისაც, ანუ რა მხრივიცით, რომ ის ვინც თავში იყო, ბევრ ადამიანს ვიხილავთ საერთოდ ბოლოში და პირიქით ისინი ბოლოში იყო, თავში ვიხილავთ, ჩვენს გაგვიკვირდება რა ხდება საერთოდ. ესე იგი, ბევრს აინტერესო სიახლესაც შევიტყობთ, რასაც არ ველოდით და რასაც ვერ წარმოვიდგენდით, როგორც მე მივხვდი. ოო, კარგია, კარგი. მე პირადად ძალიან დავინტერესდი ახლა და ეს ყველაფერი, ანუ წლის პირველ ნახევარში მოხდება თუ გადანაწილდება წლის განმავლობაში? მთელი წელი მიმდინარეობს ეს ყველაფერი. თან უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეს წელი შემზადება კიდე 2024-ისთვის, იმიტომ რომ საერთოდ გენერალური რეპეტიცია. კი, გენერალური რეპეტიცია, საერთოდ ახალ ეტაპზე გადავდივართ. ეს არის, როდესაც პლუტონი, ანუ ერთ-ერთი ყველაზე ნელა მოძრავი პლანეტა ასტროლოგიურად, გადადის ახალ ზოდიაქოს ნიშანში. ეს არის მერწყულის ზოდიაქოს ნიშანი და საერთოდ ძალიან დიდი ცვლილებები. ეს 2024-ში, ანუ მერწყულში გადადის ეს ყველაფერი და ჩემი წელი იქნება. წლევანდელი აღმოჩენები, თქვენი წელიც იქნება. წლევანდელი აღმოჩენები, ასე ვთქვათ, პოვებს გამოხატულებას იქითა, კიდე ერთი წლით იქით. და მერწყულებს თქვენ რაც შეგეხებათ, ძალიან ბევრი შესაძლებლობა გეძლევათ და ფაქტობრივად თქვენთან მოდის ახალი სახით ძალაუფლება. ძალაუფლება არა, ანუ გავლენა, თქვენი სიტყვა რო გაარსოთ, თქვენი ხმა მიაწვინოთ უფრო მეტ ადამიანს, ამის შესაძლებლობა მოგეცემათ. ეს 2024 წელზეა და 23 იქნება ესეთი მოთხოვნის პერიოდი. იმიტომ რომ კი სატურნი გტოვებთ, მაგრამ თქვენთვის არის უფრო მაინც ჯერ კიდევ აი სამზადისი იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ აი ეს პოზიცია, რომელიც გაქვთ. ყველა თქვენი სული უფრო სწრაფად მიხვალთ, იმიტომ რომ დაბრკოლება ნაკლებია, მაგრამ მაინც ეს წელი არ არის ის, რაც გჭირდებათ მერწყულებს. ცოტა იმ ბოლო პერიოდში დაჩაგრულები იყვნენ, მაგრამ არა უშავს აუცილებლად. კარგი პერიოდები წინ გვაქვს, ესე იგი, იმიტომ რომ საინტერესო სიახლეები შევიტყვე, თუნდაც 2024 წელთან დაკავშირებით და ღირს ახლა მანამდე მომზადება და გენერალური რეპეტიციის გავლა 2023 წელს. აი რიცხვებს რაც შეეხება, ესე იგი დეკემბერში არის 25 რიცხვი, აი კიდევ რომელი მე რიცხვი არის ისეთი გამორჩეული, თქვა 21-იც, ხო? და შეგვიძლია 22-დან 25-მდე, ხო, სურვილების ჩაფიქრების პერიოდია და თავიზავად 31-ში, ანუ ღამის 12 საათზე, როცა. კი ბატონო. არ დაგვავიწყდეს ის, რომ 1 იანვრიდან 12 დღე არის მნიშვნელოვანი. და შესაბამისად, თუ პირველი დღე შეესაბამება აქტიურობას, ანუ იმ ძირითად მოქმედებებს, რაც ჩვენ მოგყავს ჩვენ ცხოვრებაში, ორი რიცხვი უკვე როგორც იციან ბედობა. კი, ბედობა. აი, აზო რიცხვი მაინტერესებს, ნამდვილი ბედობა როდის არის? ამბობენ რომ 17-ში არისო ბარბაროსო, ეხლა რო არის? მერე არის 2-ში. მერე არის კიდევ როდის არის? 13-ში, ხო? ძველი თახალწოს, მაგრამ ძალიან ბევრი ბედობა გვაქვს, ბევრი ახალი წელი გვაქვს და 12 არის ბედობა მთლიანად. 12 დღის განმავლობაში, ანუ რაც გვინდა რომ დაგვებედოს, ხდება, კი. ამიტომ პირველი 12 დღე, პირველი იანვრიდან 12 იანვრამდე არის სრულიად გასათვალისწინებელი ყოველი დღის აქტივობა. აჰა. ანუ ისე უნდა მოვიქცეთ, რაც გვინდა რომ დაგვებედოს, ხა? აუცილებლად 12 დღე არ შეიძლება ოჯახში კონფლიქტები, სკანდალები, დაძაბულობა, მაქსიმალურად პოზიტივი, მაქსიმალურად ეს თქვათ ბარაქიანობა და შესაბამისად აი ამ დროს უნდა დავიბედოთ ყველაფერი ის სიმბოლურად, რისი. და ბედობა დღეს გვაქვს რამე ისეთი, რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რომ კარგი დაგვებედოს რამე ისეთი. ნახეთ როგორ არის ბედობა ამ შემთხვევაში, არის სწორად მედიტაციის ლოცვის და განწყობების პერიოდი, მაგრამ არის სხვადასხვა დღეები, ეს თქვათ მნიშვნელოვანი, რომელიც გამოიყენება სხვადასხვა მიმართულებით. აი 3 იანვარი არის ფინანსური კეთილდღეობისთვის ყველაზე კარგი, ხო, ვისაც დაურსულება უნდა ამ წელს, ხო, ან შულის თვის ითხოვს ღვთისგან და ამ შემთხვევაში უნდა რომ ანა ეს მიმართულებები ჩაიფიქროს ნაყოფიერება, ეს დღე ყველაზე კარგია მათთვის, 3 იანვარი.
Ոտխի ամշեն տխոյշ թուվին մեզ չիրդեպա կարերուլի թինսլա, թուվին մեզ չիրդեպա ամշեն տխոյշի դացինավուրեպա դա այսետի սուրուլակ, այամ տխես չէ ուծուլիարով, ան սպեցելուրի սիմբոլոշ էի ձինոս մագալիտետ պիջակ էի, ան հաղստուխի, ան ռամ էսետի սիմբոլուրի, միս թանդովաստան շասա պերիսովաշի, ան ոտխիանից արվատ էպիս կարիերիս արիս, դորմև գիշ դեպի ոտխիած է ամնիսպերի ձապի խելց ես դա եխմար է բատգամուստեպի չաբարբաշ, չայի պիքրոն ես սուրուլ էբի, չայի ձինոն սպեցել ուրի թիլիս մարոմելից այամիս թույսիքն է բատալիան կարգի, ասև է իմ դղես թուվին մեզ, ուրդերթոբեպիս, պարտնորուլի սասխորուլու, սեկսոլուրուրդ դաբալանսեպիս դղե, համիտոմած մեգոբրեպտան ուրդերթոբա, գարթոբա, այսետի մուծրավոբա, խո ակտիվոբա, չախուտեպիս դղետ, չեգվելի է գամովածխատոտը, թել ձելից ադիս թորմետ թվես, ծարմոյիտ գինետա, թորմետ սպերոս, ամիտոմ նշնոլովան է պիրոլի թորմետի դղե, շվիդրից ուշի ուգեմ նշնոլովանի արիս, իս ռիսի միղծևած կուսուրս, սայիտ գվինդա ծասուլած, սխովորեպիս ռահ հվաշի ես արիս ուկ է կոնտրոլի սակութարի ձալիս, սակութարի էմոցիևիս, այյ ամդրոս կարգի է վարջիշի ստացղեպա, ամդրոս կարգի է կարգոտ ռեջիմ շի չաջտոմա, այդ դիսցիպլինա, ռով մե ամաս աղար գավակետեպ, ան մե ամաս հիսկ են հարիս հած խելս կուշլիս պիրվադրիքշի, այի ամդրոս կանսակութրելություն շունովան լոցովի մեդիտացի էբի, դունաց կանմարտով էբիտ կասուլաս ադղթածրում, դավ պիկրտետի միտորում, ամդրոս չույնի ինտույիցի աբրեպսը, ասոևի, հած ձերիա, ծիպրեպի, ես ուղա պերի իմ ամդղեսք կարնախոպս, հա կչիրտեպ։ Աթի ես արիսուկ է, ասվտկատ ծլիլեպիս, տրանսպորմացի իստվիս, նրոմ ունկ է չվեն զադվար ծամգարոստան, ունկ է մի ծուրեպ այս թորմետիտ Եղթե իտրով այպ թելի չեմի ձելի մե վուխուրեպ այի էսեց, չեմի ձելի արիս, ողոն հացմ գոտրոշի, էսետի չեմի ձելի արիս ծարմատեպույն մե սամսախուրշի դամածին ավորես, չեմի ուրդի էրտովա թանամշոնովթան արիս հարմոնի ուլի ծարմատեպ համպուրսլի շենախողուկ եմ նշուլովան։ Ամուծեք իշեն, թույս չարտեպիլ մի դունդաց խո առապերի ար, գադարդեպս առապերի ար, գածուխեպս խար կոնվորդչի մակսիմալ ուրատտա, այ առապեր մարունը շեգի շալոսխելու դիզբանանցի շեմովիտես։ Այսիք ես թորմետի դղե գարանտի
წლის მანძილზე ეს პერიოდები დაემთხვა წლის ამინდის პროგნოზს. აა თვეებს, ანუ ხო როგორ ვიცით, აი მეორე დღეს ესე იგი. მეორე დღე, მეშვიდე დღე, მეორე დღე, თუ იქნება წვიმიანი, საფხულიც გოლდება მსგავსი. ხო, ამიტომ გაითვალისწინეთ ჩვენ ისევ აკვირდებით. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ პროგნოზი ან ადამიანს გქონდეს საკუთარი მთელი წლის პროგნოზი. იმიტომ რომ პროგნოზი ამ ინდივიდუალურ რუკა როდესაც დგება ადამიანისთვის, უკვე მასთან პირადად ვხედავთ რა საფრთხეები შეიძლება ელოდებოდეს, ან პირიქით რა შესაძლებლობები არის, რაც უნდა გამოიყენოს მას. გაუცილებლად. ამიტომ პროგნოზის ქონა არის ფაქტობრივად, როდესაც ჩვენ შეიარაღებული ვართ და უკვე ვიცით რა გავაკეთოთ. და ფაქტობრივად ახლა ჩვენ ამ ყველაფერს თუ გავაკეთებთ ამ პირველი 12 დღის განმავლობაში, გვეცოდინება ასე თუ ისე ჩვენი უახლოესი ერთი წელი. Ну ახლა თქვათ ისეთი დაწრულებით არ იქნება, როგორი პროგნოზი თქვენთან კეთდება ასპიროზაში, მაგრამ ეს 12 დღე მაინც იქნება ასე თუ ისე. აუცილებლად რომ თუ რომელიმე თვეს გვანერვიულ დღეს უბრალოდ გვანერვიულ ცოტათი ხელშემშელი ფაქტორი რები იყო დაფრკოლება იყო ეს წლის მანძილზე აღინიშნება იმ თვის პერიოდშიც და შესაბამისად მე თუ მეხუთე თვეს გვანერვიულა ვიღაცამ ესე ვთქვი ჩვენთვის ჩავიწერთ რომ მეხუთე თვეს შეიძლება რაღაცე პრობლემები იყოს იგივე ეს ჯანმრთელობაზეც არის და ნებისმიერ პარტნიორულ ურთიერთობებზეც და სამსახურზეც და სიმბოლური დატვირთვა გააჩნია რომელიც ძალიან ძლიერად მოქმედებს შემდეგ გადაცემაში რას წარმოვადგენთ და მე კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს სანამ დავემშვიდობებოდეთ აი დღეს აი ესეთი დასაჩუქრებული აი ესეთი ბედნიერი ვარ და მინდა გითხრათ რომ თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ეს ყველაფერი ხდება ასპიროზაში 577 212 777 ჩვენ შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ უკვე მინერალებზე ვისაუბრებთ უკვე ნაძვის ხეზე სუფრის მოწყობაზე და იმ საოცარ რჩევებზე რომელიც ჩვენს მაყურებელს ჭირდება აინტერესებს და მსმენელს იმისთვის რომ ყოველ დღე უფრო ბედნიერი და წარმატებული იყოს ყველა ის ვინც გვის ჩვენი გადაცემაც ხომ სწორედ ამიტომ არსებობს რომ დაიდარდოთ ჩვენ გავაბედნიეროთ და ის რომ არ დაიდარდოთ ვენგოლო მთაძე დიდი მადლობა იმედი მაქვს შეიძლება გაგვახარებ ხოლმე ვიცი რომ ძალიან დაკავებული ხარ მაგრამ თუ კი ხანდახან მოხო გამიხარდება მე და ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებსაც ძალიან ძალიან ანუ როდიშარია და ეთერში ყო გზაჯვარედინი რომელიც ზუსტად ეს კვირით გემშვიდობებათ და აი ესეთი ბედნიერი მე ძალიან მალე დაგიბრუნდები